ერთი მეორე ჯეტა მყავს კიდე აგერ ოჩერეთში ეხა იმ ფორდის მერე ამ ჯეტას დავიწყებთ და უბრალოდ ეს ჯეტა რა დღეში. ეს უკანა სავარძელი ეხა აი უბრალოდ ენით ვერ გადმოვცემ ეხა რამდენი ტვერია აქ. ეს ეხა თითი აუსევიც ეხა რა ეს და რა შეხედეთ ეს. რომ ტვერია შეხედეთ. ამას ახლა მარტო ტრიაბლით ასე ვერ გადაწმინა, ამას რამდენი ჩალიში უნდა იცი ეს ფორებიდან რო ამოიღო ეს ჩამჯდარი ჭუჭყი. აი პადგალონიკი რა დღეშია პადგალონიკი სულ ტვერიანი ნაგავი, ჩამჯდარი ნაგავი. აგერ შეხედეთ. სავარძელი, კუთხე. ეს გაჟღენთილია მანქანა იმენა ნაგავით, ყავით და რა ვიცი რა არა დანასხამი სასაუბნრო რეშია რა. ეს პოლი ყველაფერი აქ ყრია. დაყრილს და მტვერს თავი დავანებოთ და ამის ამოყვანა გაქვაებულია რა, გაქვაებულია. ამას როგორ ამოიყვანა არ ვიცი. საბარგულში ჩახედვა არც მინდა რა. რა იქნება ახლა ამ საბარგულში. ოწიე. საბარგულის ბინძური. გინდა სულ ვერ გაგულო ყველაფერი ყრია მანქანაში. და გული მწყდება რა ესეთ მანქანებზე ეს რა ჯანდაბანე და ვერ გიქნებოდეს რამე რა. საბუთები აქ. რაღაცა საბუთები ოდეს არაფერი. ეს კაია, ბულავკა, ხურდაფული, ნაგავი. რაც გინდა სულ ვერ გაგულო. ტელეფონის კაბურა. ეს რა არის აქ? გავუხევი აქ. ეძებდნენ რაღაცას, მაგრამ ვერ ნახენ ვერაფერი. ეს ფარდებია, მანქანის ფარდებია. აი ეს მანქანა უნდა გავაკეთო ეხლა იმ ფორდის მერე. ეხლა ამ მანქანაში ხო 1-2000 დოლარი დარჩება მოგება, შეიძლება მეტიც. ეს იქნება ახლა 1000 დოლარი, შეიძლება არც მაგდენი არ იქნეს ამაში გადახდილი იქ. 1000-დან ცოტა ან ქვემოთ ან ზემოთ. 1200 დოლარი შეიძლება. აი ასე დღეში ეს მანქანა. გაგიმარჯოს გიო. და 170 ლარი უთხარი ეხლა ამ მანქანის გაკეთება, არ მქონდა ნანახი რომ მოიყვანა არ ჩავიხედე შიგნით. არა აი ასე დღეშია და რავი ბიჭო რატო გიჭირთ ასე ფულის გადახდა? ამას.